გამორჩეულად ძლიერი ხასიათი, მელოდიურობა და ჰარმონია, რომელიც მუსიკალურ ნაწარმოებებში მკვეთრად იგრძნობა. მსოფლიო დონის უდიდესი კომპოზიტორის პეტრე ჩაიკოვსკის დაბადებიდან 175 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო კონცერტს თბილისის კონსერვატორიის დიდი დარბაზი უმასპინძლებს. ართულ საინტერესო და ფსიქოლოგიურად ღრმა პერსონაჟებს სცენაზე ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სოლისტები გააცოცხლებენ. ისინი უკვე ორი კვირაა სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ემზადებიან, რომ ქართველი მსმენელის წინაშე წარსდგნენ. მუსიკა ყველასთვის ერთია, მაგას არც ენა უნდა და არც პოლიტიკური ცხოვრება. მუსიკა არის მუსიკა, რომელსაც ხალხს შთააგონებს, სიყვარულს, სიხარულს და ბედნიერებას. ამ საღამოს ძალიან ბევრი ისეთი მუსიკა იქნება, რაც ყველასთვის სასურველი იქნება. მღერი ელესკის არიას, კრაფელისკის არიას პიკის ქალიდან. ჩემ დასაბედნიეროდ მზადა მაქვს მთლიანი პარტია და ველოდები პირველივე შესაძლებლობას, რომ იმოერო ეს პარტია. ულამაზესი არია, ძალიან პოპულარული არია და რაღაც ისე არ მინდა ჩამეთვალოს, მუსიკალური შედევრი ეს არის საერთოდ. ვოკალურიც და მუსიკალურიც. რუსი კომპოზიტორი საქართველოში 5 ჯერ იმყოფებოდა. მაშინდელი ტფილისის ძველ უბანში, სოლოლაკში ცხოვრობდა და ბორჯომში ყოფნის დროს მეოთხე სუიტა მოცარტიანას გაორკესტრებაზე მუშაობდა. საერთაშორისო ელემენტებითა და ეროვნული სახალხო მელოდიებით გაჯერებულ მუსიკას ქართველი მსმენელი დღეს მოისმენს. კონცერტის პირველი ნაწილი სწორედ პეტრე ჩაიკოვსკის ცნობილი ოპერებიდან შესრულებულ არიებსა და დუეტებს დაეთმობა. ძალიან კარგი განწყობა, ყოველას უხარია და განსაკუთრებით ის დამოკიდებულება, რომ რაც ჩაიკოვსკის საქართველოსთან ქონდა, გვიხარია, რომ მისი საიუბილეო თარიღი 175 წლისთავი ჩვენთან აღინიშნება ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრის მონაწილეობით. ჩაიკოვსკი რა თქმა უნდა რთული შესასრულებელია, მაგრამ ჩვენი ორკესტრის შესაბამისად სოლისტები ძალიან კარგ ფორმაში არიან და ძალიან საინტერესო პროცესი იყო. დღეს დავასრულებთ ამ საინტერესო პროცესს. რუსი კომპოზიტორის ერთ-ერთ ურთულეს საფორტეპიანო ნაწარმოებს პირველ კონცერტს ალექსანდრე კორსანტია დაუკრავს და საღამოს მეორე ნაწილს გახსნის. სიმფონიურ ორკესტრთან ორთღიანი რეპეტიცია წარმატებით დასრულდა. პიანისტი საკუთარი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში 22 წლის განმავლობაში შესრულებულ შეუდარებელ ნაწარმოებს კიდევ ერთხელ ქართველი მსმენელისთვის შეასრულებს. პირველ რეპეტიციას ყოველთვის აქვს რაღაც გარკვეული სიმძიმე და მით უმეტეს პირველად როცა თქვა ხდება შეხვედრა დირიჟორის და სოლისტის. მაგრამ მე ეს სიმძიმე არანაირად არ ვიგრძენი, იმიტომ რომ ვარ სახლში, დირიჟორიც სახლშია და საერთოდ ძალიან სასიამოვნოდ გძლობთ თავს. პროექტის ორგანიზატორების საერთაშორისო კულტურულ საგანმანათლებლო კავშირი რუსული კლუბი და თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი არიან. სწორედ მათი საშუალებით და თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრის მხარდაჭერით დღეს საღამოს 7 საათიდან ქართულ მსმენელს მორიგი მუსიკალური დღესასწაული ელის.